გამარჯობათ, ეს არის ინას კარავი, სადაც მიაწამო მიდგენს თავის კურიეს. თუ რა მოხდა დღეს თბილისში, ან საერთოდ საქართველოში დღეს რა მოხდა. გამარჯობა ინა, შენ პირდაპირეთ ხარ, შეგიძლია დაიწყო. რა მოხდა თბილისში დღეს? დღეს მოხდა ავარია თბილისის რაიონში და პრეზიდენტი ჩამოვიდა, მიხეილ სააკაშვილი და მოაგვარა ყველაფერი, ხო? დიახ, მოაგვარა ყველაფერი. პრეზიდენტი უკვე თბილისში ჩამოვიდა, დღეს იმყოფება კონცერტზე. და მანამდე სად იყო პრეზიდენტი? მანამდე იყო, მაგას ვერ გეტყვით რა. კაი, სხვა კაზრეთში რა ხდება? კაზრეთში, ამინ, ეხლა წარმოგიდგეთ ამინ დისპონსორს. დღეს ცხინვალის რაიონში იქნება მზე ნალექი. თბილისში დასავლეთ აფხაზეთში, აღმოსავლეთში იქნება წვიმა, მოიღრუბლება. და კაზრეთში ითოვთ. მადლობ, ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობა ინა, შენი სოფია პირეთში იმყოფები. ჩვენ ძალიან შეგაწუხეთ, ეს მეორეთი მოვდივართ, მაგრამ ეგ არაფერია. ჩვენი ჟურნალისტობა ასეთია. ხან შეგაწუხებ და ხან რავი რას ვიზამთ. ეხლა ჩვენ მე დაგისმევ პირადად რამოდენიმე სიტყვას და შენ მზად ხარ რომ გამცე. დიახ, დიახ. როგორც გავიგე დღეს პრეზიდენტი სააკაშვილი იმყოფებოდა კაზეთში, მართალია? ეს კი მართალია. რატო იყო? კი. კონცერტი იყო შაკირას და იმის. შაკირა კაზეთ ჩამოვიდა? ხა. და კარიერზე რა უნდა სააკაშვილს? კარიერზე ნახავ ფუნქციები როგორ მუშაობენ. კაი, თბილისში სააკაშვილი მოვიდა, ამერიკაში იყო და. ამერიკაში ვინ გითხრა, ეგ ტყუილია, მაგრამ თბილისში იყო შაკირას კონცერტზე, ხო გითხარით? კაი, თბილისში ახალი რა არის? თბილისში არის ახალი რა, უფრო ალამაზებენ იქაურობენ. როგორ? პარკს აკეთებენ. როგორ პარკს? ბავშვების და. ბავშვების? და თქვენ რას წარმოადგენთ? ამაზე? მე წარმოვადგენ, რომ გეკითხოთ აბა. რატო ხარ დაბნეული? მე უკაცრავ დაბნეული ვარ. იმდენ შეკეთე. თუ შეიძლება ეს იქნება ჩვენი ბოლო თხოვნა, რაიმე ლექსი მგვითხარით? რაიმე ლექსი? არ ვიცი მე ლექსები, სულ დამავწყლა პატარობისას ვი. რა ლექსი? რამე ლექსი? არ ვიცი მე ლექსები. კაი, კარგად გბრძანდებოდეთ. კარგად იყავით. ეს გამარჯობათ, ეს არის ანას კარავი, ანუ ოფისი, სადაც იგი გეტყვის დღეს რა მოხდა თბილისში, ან საერთოდ საქართველოში რა მოხდა დღეს. გამარჯობათ ქარბატონო ანა, როგორ ბრძანდებით? კარგა ძალ, თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად. რა მოხდა დღეს საქართველოში? საქართველოში ჩამოვიდა პრეზიდენტი. ო, ჩამოვიდა თბილისში კი არა, უბრალოდ თბილისში. კი. და გვითხრეს, კაზეთში უნდა ჩამოვიდეოთ, მაგრამ თბილისში ჩავიდა. რატომ? იმიტომ, რომ არ ვიცი მე, და იქ ხალხი უნდა ენახა, იმიტომ წავიდა და. რა ხალხი? ხალხი რა, იქ რომელები ცხოვრობენ. სხვა თქვენ როგორ ხართ? კარგი განწყობაზე ხართ? მე ძალიან კარგი განწყობაზე, ძალიან.
აბა თუ კარხა განწყობაზე ხართ ერთი სიმღერა ვიმღერე თუ შეიძლება თქვენზე გვესმის რომ ძალიან კარგად ღერის თეცლობიოსო და თუ შეიძლება რომ ვიმღეროთ თეთრილობიო და ფთესე ხანდის თუ შეიძლება ერთი ჩაგაწყვეტინო ცოტა ხმამაღლა იმღერეთ თავიდან თეთრილობიო და ფთესე ხანდის ხანგაშავდება ვიჩმა გოგოს რომ აკოცოს ამით რა დაშავდება ამითის დაშავდება და ლოკაზე აუშავდება საყავაზე სახში მივალ დედაც გაუშავდება ლალები ლალები ტიული და ლალები თეთრ გოგო გამეცალე შავგენაცვალები და მე შენ სიყვარულს გულით ვადარებ კაციდანი დავიდან ჯენ უღარ მაწვალებ პატარა გოგონა მონავალ შენი სიყვარული დამწვარი ვარ დარდი გლავ შენი მოდი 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 ჩემთან ჩემ ლამაზო მოდი და გული გაგი ლამაზო პანჯარაში მწრედია ხმერიბა ხმერიბა დედავისი მდრედია ხმერიბა ხმერია დედავისი მდრედია ხმერიბა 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 მადლობთ ქალბატონო ანა ჩვენ ხა დაგემშვიდობებით აუ კი დაგემშვიდობებით კარგად იყავით ეხლა გამარჯობათ ეხლა ჩვენ და თან მობძან და ინა ყაფლანიშვილი ან სტუმარი აბა შენ მითხარ ინა ხა მიხაილ სააკაშვილი იმართალია რომ ამერიკაში იყო თუ თბილისში ამერიკაში არა რა თქმა უნდა იყო ბონში და ეს მართალია რომ ამერიკაში წავიდა და ბუ შეხვდა ეს არის მართალია უარა მართალი ეს შაკირა რო ჩამოვიდა ეგა თუ არის შოკირა რო ჩამოვიდა კი წავიდა ეგ ეგ შაკირას კონცერტზე და თქვენი ყავით მე არ ყოფილვარ და არ ჩიქნები არც მე არ ყოფილვარ რა თქმა უნდა და რატო არ იყავით რატო არ ვიყავი იმიტომ მე აი არ არ ვინდა წასვლა იქ რაღაც მე აგიხსენთ რა წავით იცი რა ახლა რო გითხრათ იქ ღამე იყო მე მაგამდე უკვე ვიცინებ და ხალხი თუ არ იცნებს რა ვქნა მე არა მშურს მე მიდი ახლა შენ კითხე რა და თბილისში თუ მართალია რომ თუ ძალიან ძალიან მაგარ პარკს აკეთებენო მაგარ პარკს ეს მართალია კი მაგრამ აი ზოოპარკი მართლა ძალიან კაია და აი მაინტერესებს რა თუნდა ზოოპარკი არა აი თბილისში ქვია ექიმთან თუ ყოფი ხარ კბილის კბილის ყოფილვარ თამარასთან ჩემი ექიმიც არის თამარა მაგრამ ძალიან კბილისამ კიებელი ექიმი იყო და თქვენ კულიაში რო შემოხვედით და შეგწნობდით აი ბძან გულისამ ჩქარდა რომ მეშინ უტევა რაღაცა და ეხლა აღარ მეშინ აი ესე ადრე რომ მოვიდეთ პესმნაზმელები შეგეშინდათ ვაიმე ძალიან გულისი ამიჩქარდა ეხლა მე ვარ აქედან წამოყვანი ოუ მინუტო აი რა სასა თუ ქცემეს ბანდიტებმა არ ქცემი ვარ თიმიტომ რომ მე სახში ხო ქცემეს ქცემეს ძალიან სერიოზულად დავშავდი იმიტომ რომ ისინი ქვებს მეშ რატო რატო იმიტომ რომ ისინი ძალიან ბანდიტები იყვნენ როცა ის გას მე მასხავდნენ ხო მასხავდნენ მე გავიგუდებოდი და მე სამებაში არ წახვედი სამებაში არ წახვედი ხო ნათელაშვილი უნახე და კიდევ დამავიწყდა ყურები ამებნია. თან სერიოზული სიტუაცია იყო, იმიტომ რომ აი
ასაქვია ილია მეორეს რომ დავადე ხელი ბამბასა ვითკონდა თითქოს ბამბას ვადებ ხელს და თქვენ თუ რა ქვია იოცეთ რომ ეს ყველაფერი კარგად ამთავრებელია იმიტომ რომ ეს სამება აი ჩემთვის ძალიან ძვირფასი აი პირველად უნახე სამება პირველად ნახე აი სამება მაგრამ ეხლა ვიცი რომ ვიცი სამება როგორია ეკაია ძალიან კარგია სამება ჩემთვის აი ოქროც რომ მაქვს ან ბრილიანტი ან მეიო მინა მითხარი ა რა ქვია პრეზიდენტი მე ჟურნალისტი ვარ რა თქმა უნდა პრეზიდენტი შევხვდი და მითხრა ჟურნალისტი დუხარ გითხრა და რაღაცები არ მინდა მითხრა და რაღაცები და მეტყვი კი არა ჩუბი გადაიღე გა